მოგესალმებით, მე ვარ Creozo.com-ის ადმინისტრატორი და JLSON-ის იუზერი და ამ ვიდეო გაკვეთილში გასწავლით, როგორ გავუკეთოთ სიახლის სრულად ნახვა. თავიდან დამწყებებს ვეტყვი, რომ უნდა შევიდნენ site news-ში, module setting-ში და აქ უნდა მონიშნონ AS entry full text და end AS ორივე უნდა იყოს. აქ AS უნდა იყოს მონიშნული save. შემდეგ შევდივართ design management-ში და site news appearance of entries. შემდეგ შევდივართ აქ visual HTML editor. აქ თქვენთან არ ეწერება სრულად ნახვა თავიდან. შემდეგ ამას გავხსნით hyperlink-ით და ჩავწერთ entry URL. Insert, OK, save, save. ეს ვიდეო გაკვეთილი ამით დასრულებულია, თუ რამე ვერ გაიგეთ, დაწერეთ კომენტარებში.